ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ იმისათვის, რომ ერთობა მაქსიმალურად ყველა საკითხის გარშემო შედგეს. Არა უბრალოდ გულშემატკივრები ვართ, არამედ აქტიურად ვართ ჩართულები ამ პროცესში და ბუნებრივია საერთო მაჟორიტარულ ოლქებზეც ჩვენი როლი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იქნება და ეს როლი იქნება დარწმუნებული ხოდ პოზიტიური. Და ამაში დარწმუნდა ყველა, მე მგონი, დღეს მდგომარეობით. Თუმცა ეხა ბუნებრივია, შესაძლებელია, რომ ცალკეულ აღებულ ოლქებში საერთო შეთანხმების საფუძველზე გულისხმობ ოპოზიციურ პარტიებს, ჩვენი ინტერესი იყოს, ოპოზიციური პარტიების ინტერესი იყოს, რომ ოპოზიციას ყავდეს არა ერთი კანდიდატი, არა ორი, შეიძლება სამიც, რომ ამით ჩვენ დაუპირისპირდეთ ოლიგარქს გონივრულად. არის ოლქები, სადაც ცასახათ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი საერთო ოპოზიციური კანდიდატი. ერთი სიტყვით, ნაციონალური მოძრაობა გადაწყვეტილებას მიიღეს მხოლოდ და მხოლოდ კონსენსუსის საფუძველზე და კონსენსუსის საფუძველზე არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის შიგნით, არამედ სხვა პარტიებთან კონსულტაციების ფაზაში.